Hello everyone, moge salme bit khvelas, es me var miro, ratkma unda itsit da es is itsit ro tkven khart miros channelze, romelits tkvenia megobrebo, tkvenia da tkveni tsqalobit tkven vart 551 anu 551. Aha, megobrebo ai. Dres rogos chans da rogos khedavt megobrebo. Dres quak, mukbangi, ramdeni khani ar gadagviria. Ai da. Ai, khlavi, aha. Es ari tven dagvekhmareba amashi Bavaria. Raz qoveltis magaria, ari piva Bavaria, magaria, nu moklet eseti zan magari da tven amas gagvilamazebs Bavaria da ratkma unda. Teostan estat megobrebo, ai teos gatvenebt rogoria. Nu rogoria ra, tveulebrivi khamsa, nu moklet shebolili. Qelas mogesalmebit da gansakutrebit mivesalmebi. Imas vinsme, qelaze zalian miqvatsa vinsme. Qelaze zalian saotsreba da es ari megobrebo Nini, zalian saotsari adamiani. Neliko datuna mari Irakli Tiko, zalian magari khatia, zalian magari khalqi. Vano zura bashvili sojaki, chota giliga shvili sojaki, zalian saotsari da gansakutrebit vano zura bashvili sojaki. Qelaze zalian miqvas da qela tkuengandis ojakhebi zalian miqvas da ratkma unda qela tkuengansats zalian dit patiusen da zalian didi madloba megobrebo ro tkuen ar ishurebt chem aktivurobas da tkueni tsqalobit var vart 551 magram ratkma unda gavizrdebit da ai ratkma unda babots gamochinda kadrshi ratkma unda. Ai babos, gamoș, dacă ai drăși, ratkma unda, dai, rogos, hedau, tisis, chemta neștat, imas shreba, mukbangob, sa se utkvat, zalian magari, isa, moklet, ai, gavastorot camera, aha, gastore bulia, zalian, kargia, da, zalian, miharia, megobrevo, zalian, didi madloba, ai, eseti, urad rebistuis, da, folove bistuis, da, da, uitkot, megobrevo, mukbangi, da, uitkot, da, ratkma unda, da, uitkot, მიუხედავად იმისა, რომ 10 საათია, როცა ხშია მაშინა ჭამე და როცა გიხარია მაშინ გადაიღე მუკბანგი, ძალიან მაგარიაო. ამობენდა მეც ამ რჩევას ვეთანხმები და დავიწყოთ. მიჰა ვეგა სანტალოს თონი კორნეტ 040, ძალიან მაგარი კოსტა ვაწაძე, როგორც ვახსენე თავიდან, კოსტ მეორე კოსტა, ლუკა ძალიან მაგარი ტიმისა. Ხო ტიმ სანტიბანიესი, ხო კოსტა ვაწაძე ხარ ძალიან მაგარი ადამიანო და რა თქმა უნდა მეგობრებო კიდე აუცილებლად მინდა მოვიკითხო ხათუნა შინჯიაშვილის ოჯახი ძალიან მაგარი და მით უმეტეს ლილე და თომა ძალიან საოცარი ხალხია და ძალიან პატარა და საყვარელი ადამიანები არიან და ყველას მოგესალმოთ მთლიანი ოჯახობით და მთლიანი ჯიგრობით და რა თქმა უნდა ყველა თქვენგანს მადლობა უნდა გადაგიხადოთ იმისთვის რასაც აკეთებთ მეგობრებო რასაც აკეთებ და გულს რომ მიხარებთ და ვინც ახლა ჩემთან ერთად ჭამთ არა აქვს მნიშვნელობა მეგობრებო არა აქვს მუკბანგია თუ რავი არა აქვს მნიშვნელობა ყველა შეგარგოთ ღმერთმა და თუ გინდათ რომ მეც შემარგოს ამისთვის უნდა დააფოლოვოთ არხი და რა თქმა უნდა დააკომენტაროთ და დაალაიქოთ ასევე დავიწყოთ შენი ბავარია მაგარია ძალიან მაგარია და რავი მოკლედ იმედია რომ დაალაიქებთ დააკომენტარებთ დააფოლოვებთ დააშიარებთ მივესალმები ასევე დალი დალის რომელიც აღარ აკომენტარებს ხოლმე ჩემ ვიდეოებს და ძალიან მწყინს რატო არ აკომენტარებ ბაჩო სად დაიკარგე შენ კიდე ახალი ვიდეოები აღარ დაგიბია სადახარ ბაჩო კობულიას მინდა მივესალმო
ძალიან მაგარ ადამიანს მოკლედ და ასევე ახლა თქვენ მოგესალმები ჯიგრებო კიდე გიგი მურაჩაშვილი გიგი ოთარაშვილი გიგი ბოჭორიშვილი ბოჭორა ძალიან მაგარი ადამიანები ძალიან მაგარი ხალხი იუ 89 ყობახა ანუკი ელიზბარაშვილი ძალიან მაგარი ადამიანები ძალიან მაგარი ხოლმე მოკლედ მოგლე ძალიან მაგარი ხალხი ხართ მეგობრებო და რა თქმა უნდა თქვენ მილამაზებს ცხოვრებას იმიტომ რომ თქვენ რო არა მე ისა თქვენ ვერ ვიქნებოდით 551 და ნინი რო არა საერთოდ იუთუბერიც ვერ ვიქნებოდი რა ვინც ყველაზე დიდი როლი ითამაშა ჩემ იუთუბერობაში ნელი გოდათუნა მარი ტიკო და ირაკლი ხათია ძალიან მაგარი ხალხი ამათაც აი ამ ყველამ დიდი როლი ითამაშა და ძალიან თამაშობენ ჩემ წარმატებაში და პირველ რიგში ისინი რო არა და მე კიდე თქვენ რო არა მე ვერ ვიქნებოდი ეგეთი ცნობილი სახე როგორც დღეს ვარ და ძალიან დიდი მადლობა ყველას სანდრო ბაჭიაშვილი სანდრო სიორდია გიორგი ლაგვილავა გიორგი ქათამაძე მოკლედ დაჩი დავითაშვილი ძალიან მაგარი ადამიანი, ანუ ზანტუსი. მოგიკითხავ ციცო ბაბოს და ყველას მოგიკითხავ ბაბუებს და ყველა ფლიან ოჯახის წევრებს ჯიგრებო და რა თქმა უნდა დაახლოვეთ არხი. ლიანა ბაწერაშვილისაც მოვიკითხავ. რა თქმა უნდა ეგ ძალიან დამავიწყდა. რამდენი ხანი აღარ მომიკითხია ლიანა მოგესალმები ძალიან ჯიგარო. და ესა ასევე კიდე მილესალმები დიჯიტალ რუმს ანუ გავო შეკელაშვილს ან და გაგა ზიბზიბაძეს ანუ თონი ქონე 040 ძალიან მიხარიხართ მეგობრებო ძალიან და ყველა თქვენგანი ჩემთვის 10 და 100 ფასობს და რა თქმა უნდა თქვენი დაფასება ჩემთვის ჩემში უფრო აღვივებს თქვენი დაფასურვით რომ თქვენ დაგაფასოთ და ძალიან დიდი მადლობა მაგრამ მაინც პასიურები ნუ ხართ ცოტა იაქტიურე და ცოტა მეტი პოზიტივი გამოიჩინეთ პოზიტივს ისედაც იჩენთ მაგრამ უფრო ბევრი ლაიკ, კომენტარები და ნახვები და დასვით მეგობრებო და დარწმუნებული ვარ დაჯდება ამ ვიდეოზე, იმიტომ რომ ეს ყველაზე ძალიან მოგწონთ. იუ 89A ზანგიგერა 79 ძალიან მაგარი თემო გოგმერაშვილი ხატია ბურზენიძე ძალიან მაგარი და ძალიან საოცრები ხართ და მეგობრებო ამ ვიდეოს თუ ექნება საკმარისი აქტიურობა გპირდებით თუ დღესვე შემოგთავაზებთ ახალ კარგ ვიდეოს უფრო და აი როგორც ხედავთ ფონად ბაბუ დადის და ბაბუსაც ხედავთ კადრში და აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ და რა თქმა უნდა დააფოლოვეთ არხი
და ყველას მოგეკითხავთ თქვენ თქვენი ბაბუებიან პაპებიან დედიან მამიან ყველაფრიანა და განსაკუთრებით ბაბუებს მოგეკითხავთ თქვენსას სა კიდე ერთხელ მოგესალმები და ჭიდავითაშვილო შენ ციცო ბაბუთი Nu mă cred. Zalian, n-am de nici ani aral gata miria. M-am ghida, e Zalian ca isit. Da, ne tchid rez ca vahar, ce ne bida. Gata lui cum m-am ghida, tchida. La tchima unda. Ninimas, șemom, ninim, șemom, tavaza, da, mes, tave, tahme. Imitor, nini, ce-am pus cu el la perioada. Nelico, da, tu n-amari, tico, ira, că li hatia, zan, magari, halkia, da, tcuet, cu el la perioada. Nini mitumedes kide zan saotsreba da sasauli adamiani. Mogesalmebi nisa mivesalmebi unapkoshvil ninis aseve moklet una keti unapkoshvili zan magari khalki nu moklet zan gakharebuli var da auslebat daafolovet arkhi megobrebu ar da gaviçqlet da ratkma unda arts daiviçqebt მუკბაგირა მაგალია როცა არის ბავარია რა თქმა უნდა აი შენ გვეხმარება ამ ყველაფერში ბავარია აი მეგობრებო აი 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 რა თქმა უნდა ბავარია გვეხმარება და მოკლედ ეგეთი ის არის მოკლედ ბავარიასთან ერთად კაი მუკბაგის მოიხოდა და თქვენც უნდა მოიხოდოთ და რა თქმა უნდა აუცილებლად დააფოლოოთ არხი. აუცილებლად ძალიან დიდ მადლობას დაგჩევით, დიდ მადლობას გეტყვით. და აუცილებლად ვიცი რომ ამ ვიდეოს ექნება კარგი ნახვები, იმიტომ რომ თქვენ მუკბანგები ძალიან მოგწონთ და იმედია რომ არ გამიმტკუნებთ და ნამდვილად კარგი ნახვები ექნება და ნამდვილად ლაიქებსაც არ დაიშურებთ და შეარებასთან ერთად. Ну კომენტარით თავისთავად. Ძალიან მაგარი, ძალიან მაგრები ხართ მეგობრებო. ვისაც მიყვარ ჩემნაირი კეიფი აუცილებლად და კომენტარით მეგობრებო და რა თქმა უნდა დააფოლოვეთ არქი და ვიზაც არ მიყვარ თქვენს და მოდი ერთად გავაძლიეროთ და გვაძლიერებთ კიდეც ისეთ არხს როგორიც არის მიროს ჩანელ რომელიც სინამდვილეში თქვენი არხია მეგობრებო მიროს ჩანელ უბრალოდ ქვია ჩემი სახელი მაგრამ ეს თქვენი არხია თქვენ რო არა ამდენი ვერ ვიქნებოდით და რა თქმა უნდა კიდე ერთხელ და კიდე მრავალჯერ ნინი რო არა საერთოდ YouTube-ზეც ვერ შემოვიდოდი და ასევე ნელიკო და თუნა მარი ტიკო ირაკლი ხატია აი ამ ესენი თამაშობენ ჩემ წარმატებაში დიდ როლს და რა თქმა უნდა თქვენს ამას აგზელებთ ისთვისაც კიდე ერთხელ დიდი მადლობა
ძალიან მაგარია და ძალიან გახარებული ვარ მეგობრებო, ნამდვილად. Იმ დღეს დედა ჩემს უთხარი მეთქი, ესა მეთქი რა, მობილური უნდა გამოუცვალო მეთქი და ცოტას ყოყმანობდა და და ესა მე ესე გაჩუმდა და მე მივხვდი რომ ანუ კი მეთქი და დამთანხმდა და მოგესალმები კიდე ერთხელ ანუ კი რა თქმა უნდა ანუ კი ელის ბარაშვილი ანუ კი გამარჯობა კიდე ერთხელ. Ძალიან მაგარი ხარ და ძალიან საოცრები ხართ კობახ და ყველა საერთოდ. Da, მეგობრებო, ვინც არ იცის მეგობრებო, ეხლა მაგ ჩემი ტელეფონი არის Note 23 Ultra, რომელიც ძალიან მაგრად მიყვარს და ამის განხილვასაც შემოგთავაზებთ აუცილებლად. თუ ამ ვიდეოს ეკრემა საკმარისი აქტიურობა, ანუ 16 ლაიქზე ავა და დარწმუნებული ვარ, რომ ავა, აუცილებლად შემოგთავაზებთ დღესვე მეორე ვიდეოს, რომელიც ძალიან მოგეწონება და ძალიან გაგიხარდებათ. Da, ისიც თუ ავიდა 16 ლაიქზე, აუცილებლად შემოგთავაზებთ, შეიძლება დღეს ვერ, მაგრამ ხვალ აუცილებლად შემოგთავაზებთ მესამე ვიდეოს და მესამე ვიდეო იქნება. აი ეს ჩემი ტელეფონის განხილვა მეგობრებო და რა შთაბეჭდილები თავად და რა მომწონს და რა არ მომწონს smartphone-ში, მაგრამ ну моклет через ორი ვიდეო დაალაიკეთ, ანუ через ვიდეო დაალაიკეთ და მინიმუმ 16 ლაიქზე აიყვანეთ და რა თქმა უნდა როცა დავინახავ რომ 16 ლაიკი შემთავდება, გადავიღებ მეორე ვიდეოსაც, რომელიც ძალიან მაგარი იქნება და რა თქმა უნდა მოგეწონებათ და ისიც აუცილებლად 16 მინიმუმ 16 ლაიქზე უნდა ავიდეს, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდება თუ ამას გააკეთებ და თუ მიჯიგრებ და რა თქმა უნდა აიყვანთ მინიმუმ 16 ან მეტ ლაიქზე, მაგრამ მინიმუმ 16 უნდა იყოს მეგობრებო და იმედია არ გამიტეხავთ, ისა არ გამიტეხავთ ასე ვთქვათ მოკლედ. Ravi. Მე თქვენთვისა ვარ, მე თქვენი თავარ ამაღლებული, იმიტომ რომ ნებისმიერი YouTuber-ისთვის ამდენ სოწვალობს, რა თქმა უნდა დაფასებაც აუცილებელია. მაფასებ ძალიან კარგია, იმიტომ რომ როარ მაფასებდეთ 551 ვერ ვიქნებოდით. ნამდვილად თქვენიდან დაფასებას ვგზნობ და ყველას დიდი მადლობა, მაგრამ რა თქმა უნდა უფრო მეტი და მეტი მინდა მეც და ნებისმიერ YouTuber-საც, რომ უფრო ავიკაჩოთ და 1000 ფოლოვერს მივახციოთ და 1000-ის შემდეგ უკვე რა თქმა უნდა უნდა გავაგრძელოთ კიდე ჩვენ ზრდა ჩემი ვიდეოების და თქვენი ლაიქ, ფოლოუ, შეარ, კომენტარების ხარჯზე. ძალიან მაგარია და ძალიან გახარებული ვარ მეგობრებო, იმიტომ რომ თქვენთან ერთად ვარ, თქვენთან ერთად ვჭამ, თქვენთან ერთად ვსვამ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა დაფასდეს და უნდა
რა თქმა უნდა დაფასდება კიდეც და როგორც გითხარით მინიმუმ 16 ლაიქზე უნდა ავიდეს და რა თქმა უნდა თუ 16 ლაიქზე ავა ეს დღესვე დაიდება მეორე ვიდეო და ისიც თუ 16 ლაიქზე ავა მინიმუმ აუცილებლად ხვალ მესამე ვიდეოს დავდებ და ძალიან მაგარი ვიდეო იქნება ეს და რა თქმა უნდა ისიც წინასწარ რა იქნება ეს ვიდეო ეს იქნება ჩემი ტელეფონის განხილვა და შთაბეჭდილებები ჩემ მაი ფონ რივიუ ენდ მოკლედ რა impressions მოდანო მოკლედ აი ხვალინდელი გეგმა გითხარით მაგრამ დღევანდელ გეგმას რა შეიძლება პირველი ეს ვიდეო დაალაიქეთ და 16 ლაიქზე აიყვანეთ მინიმუმ და რა თქმა უნდა მეორე ვიდეოსაც დაელოდეთ იმ შემთხვევაში თუ ეს ვიდეო 16 ლაიქზე ავა მინიმუმ აი იმას ამობე ხოლმე ამ ტელევიზორშიც და რავი Facebook-ზეც ავი გუმ იმაში ამაში რომ ღამეჭამა არ ვარგავო მაგრამ ხო ღამეჭამა მაგრამ როცა ქშია მაშინა ჭამე გააჩნია რა არის თორე როცა მშია მაშინაო ჭამ ოღონდ გააჩნია რა არის ღამე და დღე რა მნიშვნელობა აქვს მაგრამ ნუ რეკომენდებული არ არის ღამეჭამა მაგრამ მე არა ვარ ეგრე როცა მშია და გააჩნია რა არის მაშინაო ჭამ და უფრო ავგირეს რავი ძალიან ძალიან გაბრწყინებული ვარ მეგობრებო როგორც მეტყობა და როგორც ძალიან მაგარია და აი მოკლედ ესეც ეგრე უხერხებლო ჩამოთ ნანავი მოკლედ იმენდია რომ მართლა შემისულოთ ამ სურვილს და ეს და ის ვიდეო რაც უნდა ეს ვიდეო თუ ავა მინიმუმ კიდე ერთხელ მინიმუმ 16 ლაიქზე დღესვე შემოგთავაზებთ მეორე ვიდეოს და რა თქმა უნდა ისიც თუ ავა მინიმუმ 16 ლაიქზე მესამე ვიდეოც ყვალე იქნება რავი ზან მაგრა თავარ აი მართალია მეგობრებო დამაცე მინდა და მართალია იმიტომ რომ თქვენ მაძლიერებ და მე თქვენი თავარ ზიერი და თქვენ კიდე ჩემი თახათ უფრო მეტად დაფასებული ვიდრე თქვენ წარმოგიდგენიათ და რა თქმა უნდა მეგობრებო ეს ვიდეო და ზოგადად ეს არხი გაუზიარეთ ქვე სოციალურ ქსელებს
გაუზიარეთ და თქვენ ხალხს, თქვენ მეგობრებს ანახეთ და უფრო მეტმა ადამიანმა ნახოს და რა თქმა უნდა გამოიჩინოს საპორტი მეგობრებო. Რაც უფრო მეტი ადამიანი არის ჩემი ფოლოვერი, მით უფრო მეტად მიჩნდება ვიდეოების გადაღების და თქვენი თან ურთიერთობის სურვილი, იმიტომ რომ თქვენ გარეშე რა იქნებოდა, არაფერი არ იქნებოდა, არ ვიქნებოდით 551. ყველას დიდი მადლობა კიდე ერთხელ და რა თქმა უნდა კიდე ერთხელ უჯიგრესი სალამი კახეთიდან. გაგიმარჯვოთ მეგობრებო, ვინც მოგმანგობთ ან საერთოდ რამე სჭამთ, ან უბრალოდ ან კიდე საერთოდ თუ არ სჭამთ რა, ანუ მოკლედ ისე ხართ, გაგიმარჯვოთ თქვენს და გამიმარჯვოს მეც და რა თქმა უნდა ჩვენ ერთობლივ არხს გაუმარჯოს, რომელიც არის მიროს ჩანელ, მაგრამ ეს სინამდვილეში თქვენი არხია მეგობრებო და ეს ქვია უბრალოდ სახელი. აჰა, ეგრე მტერი დაგვეცალოს, ხო იცით? ო აჰა, აჰა, ესეც ეგრეო, როგორც სამუბენ, ესეც ეგრეო და აი მეგობრებო, დავცალეთ ერთი ბაკალი, მაგრამ რაც შეეხება დარჩენილია კიდე ბოთლში და რა თქმა უნდა იმას უკვე ხვალე შემოგთავაზებთ და რა თქმა უნდა მე ყოველდღე გადავიღებ ვიდეოებს, თუ ამ ვიდეოს ექნება მინიმუმ 16 ლაიკი და ყოველ ვიდეოზე დაიმახსოვრეთ მეგობრებო, რომ მინიმუმ 16 ლაიკი უნდა იყოს და რა თქმა უნდა თუ მეტი იქნება უფრო უკეთესი, მაგრამ 16-დან უნდა დაიწყოს ლაიკები. ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ, ძალიან ჯიგრები ხართ, ჩემი ფიქრები ხართ და რა თქმა უნდა ყოველთვის ესე იქნებით. ეხლა კი მეგობრებო, მუკბანგი დამთავრებულია, მაგრამ სანამ დამთავრდება დაგემშვიდობებით და ისურვებთ ყველაფერს მაგას საუკეთესოს, ჯიგრობას და რა თქმა უნდა ძალიან საოცრებებს, როგორებიც ხართ და რა თქმა უნდა მეგობრებო, ყველა თქვენგანს გისურვებთ ყველაფერში წარმატებას და ჩემი არხის დაფოლოვებას გისურვებთ და რა თქმა უნდა ჩემ დაფასებას და რა თქმა უნდა ვინც დამაფასებს და ვინც მაფასებს, ყველა თქვენგანი არის ჩემთვის უფრო მეტი ვიდრე წარმოგიდგენიათ. ძალიან გახარებული ვარ და ძალიან გაფრთხილებული ვარ და ეს ყველაფერი ვიზით ხდება, თქვენით ხდება, რა თქმა უნდა ჩვენავართ 551 და რა თქმა უნდა კიდე ერთხელ ნინირო არა ნელიკო და თუნა მარი ირაკლი თიკო ხატია, მე YouTube-ზეც ვერ შემოვიდოდი, იმიტომ რომ ეს ადამიანები თამაშობენ ჩემ დიდ წარმატებაში როლს და თქვენც კიდე აგრძელებთ და თქვენც უფრო აღვივებთ ჩემ წარმატებას და თქვენი წყალობით ვართ 551, ანუ 551. რა თქმა უნდა მეგობრებო, ჩვენ უნდა გავიზარდოთ, ჩვენ უნდა გავძლიერდეთ და თქვენ უნდა გააძლიეროთ და ერთად გავაძლიეროთ ისეთი არხი, როგორიც არის მიროს ჩანელი და კიდე ერთხელ გეუბნებით, მიროს ჩანელი ქვია, მაგრამ ეს თქვენ რო არა საერთოდ რა ვიცი როგორ ვიქნებოდი, იმიტომ რომ რავი მოკლედ უკვე ბევრჯერ გითხარით, მიროს ჩანელი ქვია, მაგრამ ეს არის სინამდვილეში თქვენი არხი მეგობრებო, თქვენი არხი, თქვენი ეს თქვენი არხია, მე თქვენი მირო ვარ და მე რა თქმა უნდა ისევ თქვენი ვიქნები და რა თქმა უნდა ეს არხიც თქვენი იქნება, მთავარია გაამართლოთ მეგობრებო იმედები და რა თქმა უნდა დააფოლოვოთ არხი, რა თქმა უნდა დაალაიკოთ, დააკომენტაროთ, დააშიაროთ და უფრო მეტ ხალხს ანახოთ და უფრო მეტ ხალხს დააფოლოვებინოთ და მოკლედ დააშიარებინოთ და ყველაფერი გააკეთებინოთ ის
ის რასაც თქვენ გააკეთებთ, მეგობრებო და დასწმუნებული ვარ გააკეთეთ. აბაჰე, აბაჰო, თქვენთან ერთად ვინ იყო, რა თქმა უნდა ეს ვარ მირო და რა თქმა უნდა ეს არის მიროს ჩანელი, რომელიც თქვენი არხია და რომელსაც უბრალოდ ქვია სახელი მიროს ჩანელი. ძალიან მაგარია აბაჰე. აბაჰე და აბა არ დაგავიწყდეთ მეგობრებო ყველა ვიდეოზე დაიმახსოვრეთ უნდა იყოს მინიმუმ 16 ლაიქი და თუ უფრო მეტი იქნება უფრო კარგი იქნება, მაგრამ 16-დან უნდა დაიწყოს მეგობრებო და რა თქმა უნდა თუ მეტს გაიმეტებთ რა თქმა უნდა უფრო გამიხარდება. მაგრამ 16-დან დაიწყეთ. აბაჰე. კარგად.